საქართველოს უეფას 21 წლამდე ევროპის ჩემპიონატს უმასპინძლებს საქართველოსთან ერთად ევროპის ჩემპიონატს რუმინეთიც უმასპინძლებს ტურნირამდე 100 დღით ადრე ორივე ქვეყნის მასპინძელ ქალაქებში უკუთვლის საათი ჩაირთო ევროპის ჩემპიონატთან დაკავშირებით უეფას 21 წლამდე ტურნირის თასი საქართველოსში მოგზაურობს თასი საქართველოს თითქმის ყველა ქალაქში ჩავა ამჯერად ევროპული თასი ბათუმში ჩაიტანეს ის ევროპის მოედანზე მაყურებლებისთვის საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტმა და ნაკრების ყოფილმა ფეხბურთელმა ალექსანდრე იაშვილმა მიიტანა. ევროპის ჩემპიონატი საქართველოს სამ ქალაქში ბათუმში, ქუთაისსა და თბილისში ჩატარდა. ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებას მასპინძლობთ. არ შეიძლება გვერდიაუროთ იმ ფაქტს, რომ პირველად ისტორიაში ჩვენი ქვეყნის ახალგაზრდული ნაკრები მიიღებს მონაწილეობას ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე, ამიტომ წარმატება უნდა უსურვოთ მათ. რაც შეეხება ტურნირს, დასამახსოვრებელი ვარ რუმინეთთან ერთად, ჩვენ დასამახსოვრებელ ტურნირს უმასპინძლებთ. ჩვენ წილად რომ აჭარის რეგიონმა ფინალურ ეტაპზე ჩავატაროთ, ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი პლუსი იმისთვის, რომ ჩვენს რეგიონში ფეხბურთი განვითარდეს და ჩვენს აღსარზე და ჩვენს ფეხბურთელებს მიეცეს იმის შანსი, რომ სტიმული, რომ ძალიან დიდი ფეხბურთელები გაიზარდონ. მაშინ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის კარგი სტარტი. ნორვეგია ძალიან ძლიერი გუნდი არის, მაგრამ ჩვენ არაფერ აღვნიშნეთ, რომ ჩვენი მიზანია თამაშის გამარჯვება და ყველაფერს გავაკეთებ, რომ ჩვენი მაყურებელი გავახალოთ.